עוד אם יהיה לה וצדבי, היה מוכנס חילך אלא תדע לניל לצאו ביטחותה, גם מרדות סינם ולשי, רעצי ידיה. וגם ירתן יתידה מונדה יצודת. רוצה אדמי, אני מוח, זה מגלת את הרס החלב השי, אפוקליפשי, אחי דקת, ענה את יד גילי, כאילו מגלת. אפוקליפשי, הרס מגלת, עשית יד גילי. תמיד שמה צלי, הרס מצמת הוי אפוקליפשיס. מידתה מימד בצוליסה, תמץ צילביסה, תמיד שמה חמצי פבא, ראתה פסענה בלובדס, אולתה טוב סעינה סדחסה. אחרי זה מיד מובן יצא, דאו שתפוס מהר, מי אחלה ממה שאני לא מנחה, חלך לסד גילי, זה שאול יצא, לא חושב לסד גילי עצמו גבול, זה גיד חזאי, אוכי דבר, אך תבע. לא, שצ גדרו, צהלו פלגו, מי יצא, אמנתי קריס דלבס, שצ'לדע, שוין ורת, אכלי תאובה. אגרם יש עשי הרי, אם תורו מתי סחר עם השי, אוי לה, דגלב שי גיצריה, הוא עלה פה לא שם, תמוש לבע, ציק חזא, אקלסיה, הוא צוותי, יסוות, עם מאורי תאושי, עסק ישם לגרום, וגם הובי, סור שחרה מזמיגית איתם סי. לא, סחר הבא, היה תאווי, ותות חמתי שי, נחיל אז גאו נפעם, היו כסי מומשי. תאווי חילס ואנגל הוזי, שהוא הצעה שם קרינאווי, תקונדה, סחר הבא, מרה דיו לי, אנו הוא צוותי. אחי, זה כי סחר הבא, הרי זה מרה דיו לי. פשוט, עשר אז יסאו בורי, אני עשר אז יסאו בורי, אמה זה ויסאו בורי. הרדיולי סחרבה, רתה איחרביה, מיציס עם קווי תפיס, תק אוהלו יחלכיס, תומה ביסדה, איניסדה, ערב ביסטוויס. ביסה מאוסה, ותותכמת את תפיס. אחלה, איזשהו כעשה גבי, מוגצי שוין, וצדות איכלורו, המוכלבס, נמדה, צ'או עבדית. חולו, גבד רבית כן, זמן רופליס שוויני, איזו קריסיס, מוסוויסדה, מסן שוויני, שקר ביסטוויס. יולד, איזה מאורת מוסלם יסעור, חומו בידה כריסטי, אתה מאורת מוסלם זה שואני שכרה ביסעוס. יולד נו שאידר בביטקונבית, נו ששפוט דבית, נו סולית, נו סיטקוית, נו סיטקוס, שוויגר מוצר לי צער לי בסגבו, ויתונס, וכוי מויציה דרי כריסטי סי. אם תראו, קודס עצמו ציפו לבי, אמרתו מפיסולב, סצרנן דאו, זנון לב, תמיד הנה, וכוי, מתי וצחורי בזרוס, יש לו לסת מוצקולי מוציאודי. זוגי את האדם הנה, שגשת את הגרו, אז ראו, הוא קוי מאורת מוסלק ארזי. אחרי ארס, מאורת מוסלק, סאקו ולטאו, מאורת מוסלק, אדם הנה, סארס, אירונו, יגגי בתרוצה מיכון, איסי צחורי בתעסוקי, דמרו, תעסוקי צחורי בזרוס. אי כדאי, אחי רצחבו שני גנג'י גסה מרקבה. עמידו, רוצה אמי מרטולי בשסאו גרוס, מוציקולי, אחרי זה עוזי יונת לסמר לי, עשה מוצחו הצלטר לי לבי, בואי נעני, עצמנו תואח לו סר ססוכו. אנו שפירונו תואר שאין עני, תואר גם אוסטורדי. תא, שן, אוגרונות מויקצי. אקו, יקוד, שן, נוגה, סאג'ר, תאוגי, גם אוסטורדי, ססוכו, לצאת המירי. שן, נוגה, צחוני מזעזי, דעדי קידם, יורת מוסלו סאפו, תאוגות סמוך, תאוגות פריסזי, וכו, גם אנו, אז פירונו לגי בסכו, המגרם. אג מוציקולי המוס. ויתונס უკვე გითხრა როგორ გონია და ასე კი არ გითხარ თუ სინამდვილეში არამედ როგორ როდის იქნება მეორთ მოსვლა ნახე რა საუბარია ვითონს უკვე მოიწია დღეიგი ქრისტესი მურავი მურაძის გაცუნებ თქვენ ესე იგი ნურავი გაცუნებს თქვენ რადგან არ მოიწევა ის დღე ვიდრე უმან არ მოიწევა განდგომილება და არ განცხადება ცოდვის კაცი ძეც არ წმენდისა ესე იგი სანამდე არ მოხდება დიდი განდგომილება მეორთ მოსვლა მანამდე არ მოხდება ეს რატო არ ამარტო ჩვენ ახლა რასელისტების მიმართ არამედ ეს არის ჯერ რასელისტებსაც კონდა რომ თუ ქრისტე მოვიდა ჯერ 14 წელს არა მერე მოვიდა 19 წელს და უფრო განაცხადა და განამტკიცა ასეთი მოწვალებლობა ზოგიერთები რომელიც ამბობენ რომ აი ჯორჯადის პარტიები და ზოგიერთ სასინ რაღაცები რომ აი ქრისტე მოვიდა ასე არ იქნება მოსვლა ამაღლების დროს როდესაც უფალი ამავდა ანგელოზი ეუბნება როგორ სიხელავთო ზეკაცი ამაურს ისე იხელავთ ზეციდან მომორს მაგრამ აქ როგორც კაცი ასე მიცა თავი უფალმა და ჯვარზე გაიმშვა ჩვენც მაგრამ მერე მუდის დიდებით და რანა დიდებით იცამ ჩვენი გონება ვერ დაიდებს
თამას ბეორნ იმას მოინატრებ ჩუმატკერ შემოიპარება მეთი ოვა ქრისტე დიდები თვითაცა ღმერთი და ცოდვილები იყვიან დაამფარეო თავ დამეციო მაგრამ ვერ გაიცევა ვერსად ეს არ არის ისეთ რაღაცა ამიტომ რო დიდი განდგომილებას აი მოყობა ეს ერთად წინამდგომი და იმის მსურველი რომ თავზე მოექცეს ყველაფერს ესე იგი რა მისი მსურველი იქნება მოექცეს ყველაფერს რაც სახელდობ ღმერთა თუ ღვთაებად ასე რომ ღმერთის ტაძარში დაჯდება იგი და როგორც ღმერთი და ღმერთად მოგვაჩვენებს თავს აი ოთხზე გავჩვენეთ ესე რა არის ახლა ღმერთის ტაძარში დაჯდება და ღმერთად მოგვაჩვენებს ჩვენ ტაძარს უფლის გეუბნება ასეთ რამეს უფლის სული სუფებს შენშიო გააღწიო ტაძარსო გააღწიო სუფალი დაიცავ ტაძარსო დაგიცავსო ანუ ჩვენი სულის ტაძარი არის ჩვენი მოამნება და უფრო მეტიც იესო ქრისტე ამბობს ასეთ რამეს დაანგრიეთ ეს ტაძარი და მე მესამესა დღესო აღვაშენებო და მერე მივთენ მოციქულებ რომ იესო ქრისტე ეუნება თავის ხეულს ანუ სადაც მესამე წერი ასეთ ამე ღმერთი ხელქმნილ ტაძარში არ მკვიდრობს აი ესე თანდები იყენებენ ანუ ღმერთი რომ მოვიდა დედამიწაზე ხელთუქმნილ ტაძარში დაბრუნდა და ვინ იყო ეს დაიყო ესე ვინ იყო ეს ფეთუ ახალი ადამი ამიტომ ჩვენ ვაბობთ ღმერთის სული და კაცის სული აი კაცის სულია ღმერთისთვის ტაძარი ამიტომ ეს ედგვარად ნიშნავს ჯერო ეშმაკი რომელიც მე ჩვენაგან ვნახავთ რომ შეიბოჭება ქრისტე ჯვარცმისგან და მოხდება მის გამოსთან ის მოდის არა უკვე როგორც სული და როგორც მოქმედებდა მანამდე შეიბოჭომდე არამედ ადამიანში ჩასახლდება და მე მეცაც უწერია ის 12 წლის ბავშვი ჩასახლდება და ეს არის ერთ-ერთი სადაწერია ტაძარში და მეორე არა მარტო ეს არამედ ღვთის ტაძარი სოლომონის ტაძარში ოდესაც ახალი აღმინება მოხდება სოლომონსა რომელსაც უკვე აი ძალიან ახლოსა უკვე მსოფლიო მართველად გამოაცხადებს თავიდან თავს მანამდე ის მოახდენს ათას არეულობას ჯორს ეგოს ომს და მშვიდობის თუმცა მამათ მოვიდება ცუთი სოფელს და მოდი ახლა გავნაწოთ ნუ თუ არ გაახსოვთ რომ ჯერ კიდევ თქვენთან ყოფნისას გეტყვით ამას დაც იცი თუ რა არ აძლევს გასახანს რათა განცხადდეს თავის დროს რადგან უჟულოების საერთოდ უკვე მოქმედებს მაგრამ არ აღსრულებულა მანამ სანამ შუაგულით არ აღიხოცება ძალა რომელიც გასახანს არ აძლევს მას მოდი ახლა რას ნიშნავს შუაგულიდან და რას ნიშნავს გასახანს არ აძლევს მას ამიტომ მე სულ კარგად გავიგოთ გადავშენოთ ახლა ჩვენ აპოკალიფსი სადაც აპოკალიფში აი პირდაპირ გვაქვს ჩვენ მითითება ესა თავი მე-11 მე-7 არა თუ კიდე მოდი ეს არ უნდა დავიწყოთ მე-7 არ გინდა რომ თლათ რო კარგად გავიგოთ რაზია საუბარი პირველიდან 17-მდე მე-12 თავი მე-12 თავი ბოდიში მე-12 აი ახლა რას ნიშნავს შუაგული და უფრო ცუდა რამ დავიწყებ და ძალიან კარგი ამარტება აქვს აპოკალიფს ანდრე კესარიელსა და რომელსაც მე ძირითადად აი კიდე მისადგენდი ამ გამოთებებში და გამოსცა ცაში ასე იწყება მე-12 თავის პირველი მოხრა და გამოსცა ცაში სასაული დიდი ხალი რომელსაც ემოცა მზე და მთვარე იგი ის ფერქვეში და თავს ედგა 12 ვარსკვლავი გვირგვინი და მოცლა ეღო ესა ედაკაცი ეკლესია 12 ეცით 12 ტომი ძველათმაში და 12 ეს უკვე ახალათმაში მოციქული მოცლა ეღო და კიოდა სალმობითა და შობით კივილებით და გამოჩნდა სხვა სასაული ცაში და აჰა წითელი
უჩული დიდი, რომელსაც ჰქონდა შვიდი თავი და ათი რქა. თავს დაედგა შვიდი გვირგვინი, ეს უკვე ეშმაკები და მისი შვიდი საცთური, რომელიც უკვე თავის მგეში მერე წერია მეცამეტე თავში, მაგრამ ეს უკვე დღეს ჩვენი საქმე არ არის. ამას და კუდი მისი მოითხრევდა მესამეცაც ისა ვასკვლავთა და გადმოიყარა ისინი ქვეყნად და დადგა უჩხული ქალის წინაშე, რომელსაც უნდა ეშვა, რათა როდესაც შობდა შთაინთქა მისი შვილი. ანუ ერთი მესამედი და ის უჩხული რაზეა საუბარი, როდესაც აი მამები ზუსტად ამბობენ ასეთ ამის: ეშმაკის დაცემა არ იყო უცბად ერთი და დამთავრდა. ეშმაკის ეტაპი იყო პირველი, რომელიც მან გაიფიქრა თავის ბოროტება და სულის მიერ და იქნა ერაქიული პროცესად ჩამოდინა. ქერავინმა პიდა ბუძელი ანდრეას კესარიასაც აი დაბალ ერაქიაში ჩამოვიდა, მაგრამ მან მაინც თავისი ერაქიული მაინც არ მოიშალა და თავისი ეშმაკმა ან მაინც ანუ მეტმა მისცა კიდო მას თავისი იგი, რომ აგეთქნა შეინანა არამე არა ისევე სეგე გააცილა თავის კიდო ბოროტება და აი მამებს უწერია, მაგრამ ასურელ მამებს აქვს ასეთი რამე, რომ შემდეგ მეტმა რომელმაც შექმნა ახალი უკვე აი ადამიანი შეხედა, რომ უკვე მისგან არ არის და აუცილებელია ცათა სასუფეველის შესავსებად, რომ აღდგეს ჰარმონია, ამიტომ მეტმა შექმნა ახალი სამყარო, მისი პირველი ადამიანი და მან ერიშე მიიტანა ადამიანზე და მეორე სასურის ხორო მან ადამიანი დაცა და ბუნება დაეცა მასაც და მესამე, რომელს მაგრამ ყველგან თავისი ჰქონდა ეს უთოლო სათქმელი, რომ რაც შემიგრალია მან დამიჯერა, ხო? მაგრამ ყველაზე დიდი წერია პიტაპირ წერია, ეს არის კრავის სისხლით, ანუ იესო ქრისტე მისი ჩვარცმით, რომელსაც არავით არ იცოდა არ გაშტა, არ ჯულით, არც პირადული არაფერი არ გაშტა, ღვთისმშობლის თავმა, რომელიც მან ადამიანს როს მოიტაცა და მოიპარა საკრულად და წარწაცა ჩვენ ადამიანებს, ხო? ამ წარტაცებამ თვითონვე დაანგრია, იმიტომ რომ მან როგორც სოფლის მთავარმა, ამ სოფლის უთვისობის მთავარმა არ დაეცვა სიცილი პირიქით, გახდა წაფეზებელი ისე ჯვარცმისა და ამიტომ წერია კოლოსეთა ეპისტოლეში და სხვადასხვა ლექსში, სადაც წერია აი განაიარა მართლობანი, ისეც ისაუბარი სააშკარაოზე გამოაჩინა და თვითონ გააკრა ჯვარზე და თვითონ იზეიმა მასზე. ანუ სწორედ ეს მოხდა და მისი გადმოყრა, იმიტომ რომ ჩვენ ვკითხულობთ მაგალითად იობის წიგნში, გამოვიდა ეშმაკი ღმერთისგან, ნახე წერილი და მიმოიარა აქ ადაშალოთ იობი და მიხვდები ძალიან კარგი ადგილია და როდესაც დაბრუნდება უკან ეუბნება რა ხდებოდა ეშმაკს, ეუბნება რა უნდა ყველა განგიდგაო შენ. კი, მაგრამ ჩემი იობიო მოგასწრებს მე ცხოვრებაში როგორი, ანუ მთავარი რა არის, რომ ეშმაკ ჯერკინო ძალაუფლება ჰქონდა შესმე გამოსვლით, მაგრამ ჯვარცმის შემდეგ უკვე ეს ღრიანად წაეთო, ანუ გადმოყრილი იქნა. ესე იგი ხო ერთი პირველ დიდი ერაქიდან ჩამოვარდა და გადმოვარდა და მეორე მთლიანად გამოიძევა სასუფეველისაკენ და ამას მეუბნება ახლა ეს ადგილი და მოდი ახლა ვნახოთ და მოისროლა მესამედიც ის ვასკოი ხოცერიანა და და ის დაადგა ეკლესიის წინ, რომ ვიცოდო რომ მესია უნდა მოსულიყო და თუ მესია აი ძველი აღთქმის ეკლესია, რომელზედაც ეკლესიაში უნდა მომხდარიყო განაცხადება, რომ რამეფრად ის გადაიყო. ამიტომ მან 1000 ახლა ვარ გაგვიჯერე სამბოლოდ ხედავ იქ ეშმაკე კითხულობდა ქაწულზე, ამ მოსულიყო მან ამიტომ ქაწულების იმაზე დადო 1000 რამე, რომ თუ სადმე დედაკაც უმამაკაცო ფეხძიმეს ნახავდნენ, რომ ჩაეკოლა, ანუ ჯულით იცეცი გააკეთა, რომ ნახედავო თავიშკოით, რომ დედაკაცი, რომელიც იქნებოდა მომაკაცოდ ფეხზიმეთ, რომ ჩაეკოლათ. ამ წარეს თუ ეჭვგავისთვის წარაწყალი შეესო, მაგრამ აქ მოხდა საიდუმლობა. რომ სიწმინდის ამ სიდიადის ბოროტმა ვერ ჩატოდა და ვერც გაიგო, იმიტომ რომ ახლა კიდევ ამაზედაც ძალიან შორსავდა თქვენ. ეთქო ქონა ჩვენ თვითშობილზე საუბარი მაგაზე, თუ რამხელა დიდი სიწმინდეა თვითშობილი და როგორ მოხდა მისი აღთქმა დადება, როგორ მოხდა მე ამ აღთქმის გამო, რომ
მან თქვა რომ არ გავთხოვდებოდა ან დედაგას შეცდებოდა თავს როდეს ესაიას კითხულობდა მე როგორ მომხდა იოსებზე დაწვინდა და თვით შეცემით მომხდა რომ იოსები როგორც მისი უფროსი ძმა და ისე მიიყვანა სახლში ჯულია აღსრულდა რომ გაუთხოვარი არ დაჩერდა კაცი და აღსრულდა ის რომელიც დაცემული სული ვერ ჩაწოდებოდა ვერ მომხდებოდა ესე მოეუნინა მასყვარი მარათქაცვლისგან არიამისაგან და ახერა არ თავარი რომ ხო მოეუნინა მაგრამ მის შემდეგ რომ აღეზა ხოღედა 12000 ყრმა მოწყვიდა მაგრამ აი ეს მასყვარს ასე მოპირიქით ხო მეც პირიქით შეიძლება ქსულები ამიტომ ამაზე ამსაუბარი და შვა ძე რომელსაც ტინის კვეთხით უნდა დაიწყოს ყველა წარმართი და წარმართებული იქნა მისი ძე ღვთისა და მისი ტახტის მიმართ და ქალი იუტოდეთ უდაბნოში სადაც აქვს თავისი ადგილი გამზადებული ღვთის მიერ რათა არჩევნენ იქ 1203 დღე ეს ამ ბოლოჯამის ანტიკრიზის გამეფების პერიოდის ეგზა თვითონ რა მარტო ეს არამედ დაატყდა ბრძოლა ცაში მიქაელ და მისი ანგელოზები ებრძოდნენ ურჩხულს აი მთავარი ახლა აქედან გვეწყება იმის პასუხით და ებრძოდნენ ურჩხულს ხო და ურჩხული და მისი ანგელოზები ებრძოდნენ მათ და ვერ იმძლავეს და აღარც აღმოჩნდა მათი ადგილი ცაში და გადმოვარდა დიდი ურჩხული დასაბამი გველი რომელსაც ეწოდება ეშმაკი და სატანა მთელი სამყაროს მაცთური გადმოვარდა ქვეყნად და თან გადმოყვა მისი ანგელოზები ანუ ვინც მას მოუსმინა და დაუღირი ისინი დაესაჯირო არ დამწამოს ერთი მესამე და მომესმა მგრვინავი ხმა ცაში რომელმაც თქვა არც იქნა ხსნადა ძალი სუფევა ჩვენი ღვთისა და ხემწიფა მისი ქრისტესი რადგანაც დაემხო ბრალდებელი ჩვენი ძმებისა, რომელიც ბრალდებდნენ მათ ჩვენი ღვთის წინაშე დღისით თუ ღამით. და მათ ძლიეს მას კრავის სისხლით და მათ მოწმობის სიტყვით. და შეიყვარეს სული მათი ვიდრე სიკვდილამდე. ანუ ეს ძლევა რომ მთავარ ანგელოზებს რომდესაც მიეცა ძალაუფლება, გვახდინენ ქრისტეს წყალობით. რომ მათმა ეს ყურება გადმოყარენ ციდან. მოდი ახლა ამას ახერა ვერ აქ მოდი მაგინა ის აღკითხე ჩავთავოთ მაშინ ცოტა ძილი იქნება მოფუჭის მაშინ გიხარულეთ სანუ და თქვენ ვინც მკვიდოთ მაშინ ვაი მიწი სადაც ვესკვით რადგანა ჩამოხდა ქვეყნად მომართ ეშმაკი სასტეკი რისხვით სავსე ვინაიდან იცის რომ ცოტაღა დარჩა ხანი და როცა იხილა ურჩხულმა იხილა რომ დაემხო ქვეყნა დევნა დაუწყო ქალს რომელმაც შვა ვაჟი და მიეცა ქალს ორი ფრთა ვება არწივისა რათა ფრენდეს გველის წინაშე უდაბნოში თავის ადგილას და თავს ირჩენდნენ იქ დროითა და ნახევარ დროების მანძილზე ანუ დაიდევნა დედაკაც, მაგრამ ვერ უყო ვერაფერს, ორი ფრთა არწივისა უძერია ძველი და ახალი აღთქმას ნიშნავს და უდაბნო ანუ განდგომა ამ ცუდი სოფლის ყოველივე სიამებისა. ანუ ესა ეკლესიური ცხოვრება, რომელსაც ეშმაკმა ვერ უწია მას, ანუ ეკლესიას ვერ ეხება. ესეც ისეთი იმითოც ძალიან კარგი არის, რომ აქაც შანს, რომ აქ არწერია, რომ დედაკაც შეეხება გარკვეულ მომენტ და არ შეეხება, არა, აღწერია, რომ ვერ შეეხება. რო უძლებელია, მაგრამ ნახე რა ხდება. და ამოასხა გველმა წყალი, როგორც მდინარე, თავის პირიდან ქალის კვალდაკო, რათა წაიღო იგი მდინარეს. ეს არის ყოველივე ბოროტებებია, როგორც იყო სხვადასხვა წვალებლობები, რომელსაც ჩვენ შვიდი სოფლიო კრებები, სხვადასხვა წვალებლობები თუნდაც ეს არამარტო პირველი პერიოდზე, მეორე პერიოდზე, არამედ განსაკუთრებით ბოლოჟამს, ყველაზე მეტი დიდი ბოროტებისა, რომელსაც ამის შემდეგ ვეცდებით კიდევ შევეხებით, მაგრამ ახერაც ეგრეა. მაგრამ მიწა შეეწია ქალს და განახლა მიწა ვაგენი და შთანთქა მდინარე, რომელიც უჩხურმა ამოასა თავის პირიდან.
Հանդրե կեսարյոս ու ծերիա, ես միծա շեեցի, անիշտամս միծած է, անու հաղուլենիլ, միծիտան հաղուլենիլ լոցուպի, անու վեկլեսի իտան։ Դա այամ դիդի, մինդա ատրիարք է միսա, միտու արսուզ ալի դիդի մշուլովա, Համիտով իրորով կոյլ այսորի ես ուղը դախետը, որ ոսկե բուվիտով իրոր եմտուն է մարդվան դիտեմ ուպասը։ Չվարձ խաց եկլեսիաս, դա միս մարձ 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 մար
იესოსი. ესე იგი, ეკლესიაზე, ეკლესიურებს ვერფერს მოუხერხებს. მას განისხება და მიდის მათზე, რომელიც არ არის ეკლესიური, მაგრამ აქვს მარტო მოწმობა, ანუ ნათლდებული. ეს არის დღესაც, რო შეხედო. ეს ამდენი ოჯახები დაანგრევა, ეს ამდენი ემიგრაცია, ეს ამდენი უცხო თესლის შემოსევა, ხდება, რომ მარტო ჩვენ ვართ მოწმე ქრისტეს მიმართ, მოვინათლეთ, მაგრამ არ ვართ ეკლესიის შვილი. იმ ეკლესიისა, რომელსაც უძლებელობა მისა ღმერთმა. მოდი ახლა, რომელ უძლებელობაზეა საუბარი, მოდი ახლა მე ახლა მიწერია და ამას ნელა გავყობები. ამას მერე შევეხები და მოდი ახლა მეოცე თავის ეს იგენი ხელახლა კიდევ წავიკითხოთ აგერ ხელახლა გადა. აგერა. ვიხილე ანგელოზი ჩამომავალი ზეცით მეოცე თავი პირველი მოხლეთ ზეცი რომელსაც ჰქონდა გასაღები უფრსკულისა და ხელთ ეპყრა ჯაჭვი გრძელი და შეიპყრო უჩხული გველი გასაბამისა რომელიც არს ეშმაკი და სატანა შეკრა იგი 1000 წელი 1000 წელი ეს ამნიშნავს დავუშვათ პირდაპირ გაგებით ანუ გარკვეული დრო ამიგეთ იმიტომ 1000 ლიტრს 1 დღე 1 დღე 1000 მაგრამ 1 რო ეთქო უფრო მოკლეს ნიშანს 1000 გარკვეული დიდი დრო ეს მაგაზე და ჩააგდო იგი უფსკურში და დახშაკარი და დააბეჭდა იგი და თა ვეღარ აცნებდეს ხალხებს ვიდრე არ გასურდება 1000 წელი ხოლო შემდგომა თამისა თავ დაიხსნეს ცირე ხნით ხოლო 1000 წლის მერე მეშვიდე მოხდა წლის გასრულების შემდეგ სატანა დაეხსნის თავის საპრობილედან. და ახლა რას ნიშნავს? ესე იგი ჯვარცმის დროს ის მთავარი ეშმაკი რომელიც არის. მაგრამ მთავარი, იმიტომ რომ აქაც ეშმაკებშიდაც იერარქიაა თავის. ქერუბი მიანგელოზი იყო შემოხვალ. ეს დანარჩენი რიგითი სხვა ანგელოზები და მაგალი. ხოლო და ეს მომიჩიშეგეთ ხომ? ამიტომ ის თან ხოდა ეს თავი ეშმაკი რომელიც იქნება ვინაიდან აი თავრობა რომელიც არიტაცა და თავრად გამოაცხადა იმიტომ რომ მას სულ პირველობა უნდა და აი მოატყოლა იმიტომ რომ იქო ცეციდან უკვე წაერთვა ძალაუფლება ხო და მე დაბლა დაბლა თავარანგელოზი მიქაელი აუდა ეკაზა თერიგი შეიძლება შედაფიმა გამოვაგდო მე ქერუბი მე ვიმარო თავარანგელოზი მიქაელით და მე უკვე გადმოყრილი იქნა ქრისტეს კრავის სისხლის მეშვეობით ლიანა და ცად აეკეთა და აი შეხერ რო წაიკითხე თქვენ პარაკლისი ჯურისა და ნახე იმხიარული ცალ ძერია ანუ ჯურის მეშობი ოხთა ცის გამხიარ რო განიცმინდაც ანუ საშ უკვე შმაგს წაერთო ძალოფებას უცე ნახე რა წერია ჯერა არ იყოს ამეთუ იესო არ განდიდებულა ჯვარცმით მარტო ეს კი არ მოგცა ჩვენ ჯვარცმა მოგცა ჩვენ ის იდეა რომ სულიც მის არიალი შემოგვეყო ჩვენ გაიზარდა ჩვენ სულიც მინდა კი არ გაიზარდა ჩვენ შემოგვეყო ჩვენ გავხდით როგორც ქვა ოკეანეში ოკეანეში ქვა რაც რომ სიმეში იყოს, ქვა, მაინც და შინ წყალი არ შედის, წყალი ყველგანა. აქვაში და ამიტომ არ შოვ, მას ვერ აფხვებს, ასე ვარ უფთვადა, მაგრამ ქრისტეს წყალობით ადამიანი გაფრთხება უკვე სულიწმინდით დაიწყო. ისი ჯვარცმა. და ეს თავი სატანა რომელიც იყო, რომელმაც ნახე რა წერია. მათეს საღარების 23 ბუქში თავიდან იწყება ასე ძამე.
მოსეს დაავზდა და აჟდემ ციკლობარ და ფარისევნი. ესე იგი, მოსეს ტახტი ამ ძალებმა, იშმაკმა მოახერხა და არა მოსეს ჭეშმარიტი სამბლოდას დაჟდა, არამედ ფარისევლები და ციკლობრები დაჟდა. და ამიტომ მოსეს ტახტს, რომელსაც მისი მისია იყო, რომ მესია რომ მოვიდოდა, ანუ ძველი ახალის ეკლესიას, რომ ხალხს განეცხადებია, კი არ განუცხადეს, არამედ გადავიდნენ მოძღვრებასა ღვთისასა და კაცთა მოძღვრებასა, ანუ ეშმარიტი. ხო და ამიტომ არის რომ ჭენი ჯოჯოხეთისა ვერ ერეოდეს, ნახე რა ასე შემოხო. ჭენი ჯოჯოხეთისა ნიშნავს იმას, რომ ეს ეშმაკი მართალია მთავარი შეიმოჭა, მაგრამ ეშმაკები არ ნიშნავს ისინი დანარჩენ, დანარჩენ უბრალოდ დატოვა ისევ დიდი მამები იოანე პროფეტიკი და თუსხები ამბობენ ჩვენ გამოსაწრთობთ, იმიტომ რომ რომ არის მოსაწრთობა ოქრო ბაჯავით ვერ მიიღება, ინა ფორადათ ვერ მიიღება, ქრისტიანები მოწამეები და დიდ წმინდანებად არ შეიქმნება, რომ იყოს ეს წარმოწამება. მაგრამ ბოლო პერიოდში, როდესაც გამოვა უჩხულდა რა დროს გამოვა, ეს მე სხვადასხვა უხლებში და გვიდებს ჩვენ აქ, მე და მიწერია, როდესაც პიკს მიაღწევს და ცოდვათა გამო, აი მე წავიკითხავ ჩვენ ისევ იმას, რომელსაც ვკითხულობ, ცოდვათა გამო, წუთი სოფელი ცოდვის გამო მოითხოვს იმ ხელაზე მივა, უკვე ეშმაკს თავის ქმედებით. ამიტომ მათ დასაჭირდება, რომ გამოუშვებს ის, რომელსაც ითხოვს. ამიტომ ღმერთი დააუშვებს, გამოუშვებს იმ შეპყრობილს, რომელიც ჯვარცმის დროს შეიქნა შეპყრობილი. და ის იმ ხელამ ზაგვარია, მიდის და სახლდება 12 წლის ჭაბუკში. მოგამიქი. რომელიც ხელურ განაყოფერებს, ამის უწერი განანო, აი თავის უკუმა გაუკუმართებული პროცესით იშვება დედამიწაზე. და მას ეწოდება ანტიქრისტე, რომელიც იქნება სულა ამ ესე იგი თანახმადზე ყარი ისევე კაცი ყედავს იქ თავი თვითონ ეს როგორც ლაჩანს აქვს რომ ვიღაცა უნდა დაიწყოს პიდაბი და მას ეწოდება ანტიქრისტე და ანტიქრისტე რომელიც გამოდის ცირე ხნით ანუ ეს თავარი ეშმარი და რომელიც მოიმუშაკებს აი ამ თინოროტებას და ამ დიდი ბოროტების იმაზე გამონაგზოთ ეხლა ისევეთ იქ იმაში რა წერია ჩვენ შევჩერეთ აგონი მეშვიდე მოსე რადგან უჭულოების საიდუმლო უკვე მოქმედებს მაგრამ არ ასრულებულა მანამ სანამ შუაგულიდან არ აღირიცხება ძალა რომელსაც გასახანი არ აძლევს მას ანუ შეპყრობილი როა როგორ გაქანდე ანუ რა ძალობა ანუ მთავარია მაშინ განცხადდება უჟულო, რომელსაც უფალი იესო წარხოცავს ბაგეთა და თვისსაც სული და განაქარვებს თავისი მოსვლის გამონათებით. ესე იგი ეს მართალია კი მო, მაგრამ ქრისტე და ამასე მაგრამ დააქარსა მერე, ამიტომ არ ვიცი რის ეს მეორე მოსვლა იქნება ამის შემდეგ. მას, ახლა მეცხრე თავი, მას ვისი მოსვლაც არის სატანის შეწევით. ანუ ანტიქრისტესია საუბარი. მთელი ძალითა და ნიშნებით და ცრუ სასწაულებით. და უსამართლოების ყველა სასწურით წარწმენდილთათვის. აი, წარწმენდილთათვის. აი როგორც გასოთ ჩვენ ერთხელ გქონდა მეორე კორინთელთა მეოთხე თავის მესამე მუხლები. წარწმენდილთათვის იქნება, რომ არ იხილოს ქრისტეს ნათელი მასთვის, იმიტომ რომ მათ ქრისტე არ არის, თვითონ ითხოვენ საქმეებით ბოროტს და მათ ქრისტეს ნათელი არ გაიხსნება. რადგან არ შეიწყნარეს ჭეშმარიტების სიყვარული, რომელსაც შეეძლო მათიხსნა. ანუ ქრისტე არ მიიღო ღვთისმსახურება. და არ დინდებართ? კი ბატონო, მეთი კაც მოყარია. და უგნური, როგორ უწედი ჩვენ როგორა უჩი მიუშვნებასო, თვითონ შეეყრება სნევასო. ხო? და გავნახოთ ახლა. ამიტომ მოულეს მათ ღმერთის სასურის მოქმედებას, რათა ერთმანო სიცოცხლე. რათა განისაჯოს ყველანი, რომელთაც არ ერთმანო ჭეშმარიტება, არამედ შეიყვარეს უსამართლო. ხოლო ჩვენ მარადის უნდა მადლობდეთ ჩვენს გამო ღმერთს ძმანო საყვარელო უფლის მიერ, რადგანაც ღმერთმა დასაბამიდვე სული წმინდა ყოფითა და რწმენი ჭეშმარიტებით გამოგვარჩვია ჩვენი სახსნელად. ამიტომ
როცა მოვიდა მაცხოვარი მან წუთის სოფაში სულიწმინდა ზარ ასხოვნება აი სულიწმინდის მადლი მოგვეფინა იმიტომ რომ სულიწმინდა განახ მეთი ყველგან და ყოველ დროს არისო მაგრამ ჩვენ ბუნება შემოგვეყო უკვე სულიწმინდა და მან დაგვიწყო განმარტება ქრისტესა და ამაზ ეციერის შესახებ იმიტომ ის გააუწყებს ჩვენს რომელი მამისაგან გამოვა და მის მიერ თაყვანის იცემების დაიწყეს და ნახე და არის ახლა ეშმაკი რომ მოვა და წუთისოფლი მოითხოს ეშმაკის არიალი ხო ჯოჯოხეთისა შემოზარგულია და ბჭენი ნიშნავს მის შესასვლელს ამიტომ ანტიქრისეს ვინაიდან წუთისოფლი ასე მერე მოუსმის ბჭენი ჯოჯოხეთისა გაიზრდება ანუ მისი არიალი და მამებს უწერია ნახევარი ჯოჯოხეთი შემოვადეთ ამ წასე კარგი პირს დაუწერიათ კიდევ მამებს თუ ადრეულს ადამიანებს და სატანისტებს ამ დაცემულსულებსო ეშინოდათ და სხვენოდათ კიდევ რაღაც ნიზნაგოზე ეხლა სააშკაროზე გამოიტანები ყველაფერსო და ჯოჯოხეთი ამოსულა ჩვენ ვერ ვიხედებით დედამიწას ეს ნობედია და აი ამას გვეუბნება მათასახარების აკლი რომ მიუხედავად იმისა იმიტომ რომ ხო ძველად მაშინ რომ მოსეს თავზე დაიჯდა მიუხედავად იმისა რომ ბჭენი ჯოჯოხეთისა აი ამ დიცივა აი სივარაგეს აი ბოროტებას მიახსენებს დედამიწაზე მაინც დედა ეკლესიას ვერ მოერევა მოდი ახლა კიდო გავნაგდოთ მე-11 აპოკალიფსის მე-11 თავი ასაუბს და მომეცამე ყვერთიზი მსგავსი ერთამი და ითქვა ჩემ და მომართ აადექი და გააზომე ღვთის ტაძარი და საკურთხეველი და თაყვანის სემელი მასში ხოლო ეზო რომელიც გარს აკრავს ტაძარს გამორიცხე და ნუ გაზომა მას რადგან მიეცამა იგი წარმართებს და დაარდგუნავენ წმინდა ქალაქს 42 თვეს ესე რა ხდება აქ პიტაპით მიგინიშნოს ეკლესიას ვერ შეეხები ხოლო შეეხებიან სად გარე ეზოს და რომელსაც წმინდა ქალაქი ვარც მაგათ წინა იერუსალიმი განსაკუთრებით და სხვა აი იმ შეეხები ანუ ეკლესია უძლეველობად აქაც გაჩას ნუ იქ ხოცერია მეცა ძალობრივ აწამო ომი მაგრამ იქ ქვემოთ გიწერია მეცამეთე თავის ვის ვერ მიყავ თვითონ ძავათხრე ამაში წმინდა მოთმინებოდა წმინდა აგე ახლა გავნაგდო ეს ადგილი და მიირცე მორ მოწმე ჩემსას რომ ახლა კაც მოყარია მერტი რომ ორ მოწმეს ილია და ენუქს აღებს ამას ამოს მაგათად მალაქია ჩემო ხო მალაქია პიტაპი ამოსო მოვავლენ ჩემს ერთგულ ილიას და რატო იცი რათა мама ჩემი მოსვით როსო რათა აღადგინოს мама შულთა გულიო ათაო ჩემი მოსვით როსო დედამიწაოს საძაგელი მოოხრობით არ მოვაოხრო ანუ мама შულობის ძველ და ახლის ადამიანთა სიყვარულით იმიტომ რომ წერია რომ ბეორნი ბოლო ჯამს ხოვით უნდა სასწრული მოვადინ მაგრამ ბეორნი სწორედ იუდეველნი და მე წამს განსაკუთრებით ქართული ებრაელები ილიას და ენუქის, იმიტომ რომ ესენი ამის გამო მოვლინებიან იქ იმკენთან ებრაელებთან რომ მათი მიერ იქნება ენუქსეული და მამებს უწერია ბეორბაგვის პაის და სხვადასხვა ორი მესამე და აღარ ოდესაცო ევროპაში იტყვიან რომ აჰა სიონისტები ჩვენ უკვე ვიმძლავეთ აი ეგ მე დაატყდება განადგურება და ორი მესამე გაქრისტიანდება განადგურება ბოროტებას და გაქრისტიანდებას ეხავნა ჩვენს კაცო ჩვენთან ღვთისმშობლის მადლი მომზადება იმედებს ღვთისმშობელი რუსეთში სერაფიმ საროველი იცი რა წერია სერაფიმ საროველზე ერარქიებსაც ნორმალურ პირისერას ასწავლოს ანუ ისე განუდგებიან ისე შეეწმებიან ღვთისმშობელს და პირისერა და პიტაპი გაგებით კი უნდა გაიგოთ ანუ ჯურის მადლმოსილებას უარყოფენ და ზუსტად აღზევჟე ახლა ნახოთ კანონებს კი მიიღენ ამოხსნის ძალას უარყოფენ და შურ გავშთა მონაზავ ჩვენთან წესის აგებები და ცხონებაზე საუბარი და ასეც რა. და მიიცე მორ მოწმე ჩემსას და იწინა სამეთყოლებენ 1260 დღე. საძიც მოსინდი.
ესენი არიან ორი ზეთისხილი და ორი სასანთლე, რომელიც დგანან დედამიწის უფლის წინაშე. Და თუ ვინმე მოინდომებს მათ ნებას, ცეცხლი გამოვა მათი პირიდან და შეჭამს მათ მტრებს და თუ ვინმე მოინდომებს მათ ნებას, ამგვარად მოკლული უნდა იქნეს. ამათავს ხელმწიფება ზეცის დახშვისა, რათა არა წმინდეს წინასწარმეტყველების მათი დღეებში. Და აქვს ხელმწიფება წყალთა მიმართ, რათა აქციონ სისხლად და მოსკლან ქვეყანა, როდესაც ნებავთ ყოველგვარ წყლულით. Და როდესაც აღასრულებენ წინასწარმეტყველებას, მათსა მხეცი უფსულ და ნამომავალი, ანუ ანტიქრისტე. შემძოლება მათ და შემოსავს მათ და მოაკვნეთ მათ, შემოსავს და ხორცხელ გაგებით. მოკლავს ოფიზიური ქადაგებით ვერება, ანუ მოაკვდინებს უკვე, ეს არის წმინდანების მიმართებაში. და მათი ცხედრები დაიყრება მოედნებზე დიდი ქალაქისა, რომელსაც სულიერად ეწოდება სოდომი და ეგვიპტე, სადაც ჯვარს აცვეს მათი უფალი. და მრავალი ხალხი და ტომები და ენა და ერგვას, ხო, ენათა და ერგვარად სამ ენახევარს უყურებენ მათ და არავინ დაანებებენ საფლავის დადებას მათსა. და მიწის მკვიდრნი იხარებდნენ და ილიხედნენ მათ გამო და ზღვენს უძღვნიდნენ ერთმანეთს, რადგან ამ ორი წინასწარმეტყველმა აწამა მიწის მკვიდრნი. აი როგორ დღეს აგერო ათასი დაცვა და ათას რაღაცები და ჩვენ რო ამოვიღოთ ამ სოდომ კომუნისტების და ათასი უზნეობის წინააღმდეგ და მათთვის აი ჩვენ ვართ მტრები, მათთვის ჩვენ ვართ დემოკრატიას ვეწინააღმდეგებით, ასე რომ ილია და ენოქი ამ ყოველივე გახსნათ პროცესებს წინააღმდეგება და ეს ცოტისოფელს არ მისცემს კაცობა. როგორც კაცი უკვე ნარკომანიაში ჩავარდნენ, ნარკოტიკს წაართვა, წარმოდგენ და ფსიქოზი ემართებათ, ხო? ასე არის, რომ შენ რო მათ ამხელ და ეთქვეთ, ეს ცუდია, უკვე ფსიქოზი ემართებათ. მაგრამ სამნახევარი დღის შემდეგ სიცოცხლის სული შევა მათში მთისგან და ორივე წარმოდგება ფეხზე და თავზარი დაეცა ყველას, ვინც კი უმზერდა მათ. და მოესმა გვირგვინავი ხმა ზეცი, რომელმაც უთხრა მათ: ამოდი აქ და ავიდნენ ისინი ზეცად ღრუბლი და იხილეს ისინი მათმა მტრებმა. და იმავე საათს იქმნა მიწისძვრა დიდი და მეათედი ქალაქი დაიქცა და ამოწყდა მიწისძვრის 7000 სახელკაცი და სხვები შეწუნდნენ და დიდება მიაგეს ღმერთ ცისასა. ესე იგი უკვე სამყარო სამჯელი, როგორც ნოეს დროს უცბად კი არ დაიფარა წყლით ყოველივე, ანუ სინანულის დრო მისა ღმერთმა თუ არ შეინანენ და არ შევიდნენ ზუსტად ეკლესიაში, რომელ სახე იყო ყიდობანი, ასე იქნება მეორე ჟამს, ამ ცოტისოფერ სინანულის დროს ამ მიწისძვრები და სხვა რაღაცები მიცემს კიდო ღმერთი. ეხლა რა არის კიდო რომ დავუშავოთ, ეცადე? და მაძლიეს, თუ ეგეთ ჩავითავთ, ხო, და მაძლიეს მას კრავის სისხლით. რომელიც მიმართად გიხმობ თქვენ, ეს უკვე გავნაგეთ ჩვენ ეს მეორე თესალონიკეს. რომელიც მიმართ გიხმობ კიდეს თქვენ სახარებით უფლი ჩვენ იესო ქრისტეს დიდების მისაღწევად. მას ტკიცეთ იდა კეცმანო, იპარით მოძურება, რომელიც გისავლია სიტყვით თუ ჩვენი წერილებით. ხოლო თვით უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ და ღმერთმა, აი რომელიც ისინი არ აღიარებს, იესო ქრისტემ, და ვინა ეს იესო? ღმერთმა და მამამა ჩვენმა, რომელმაც შეგიყვარათ ჩვენ მოგსა ნუგეში საუკუნო და სასვება კეთილის მაგით, ანუგეშოთ თქვენი გულები და განამტკიცოთ თქვენ ყოველი სიტყვითა და
კეთილი საქმეებით. ამიტომ ის ადგილები, ახლა ეს რატომ ვისაუბრეთ, ის ადგილები, სადაც აი ამ ძალებს მოყავს არის დაუშვათ ეს, ახლა ჩვენ როგორცაც იქ წარმოგვიდგინე, სინამდვილეში არა წვეტილობას მოგვიზიდებს ეკლესიასაც, არამედ პირიქით, უწმეტელობას და პირიქით ანტიქრისტეს გამოჩინებას. ამიტომ არის შემოხობო, რომ როგორც მათეს 24 თავში არის და სხვადასხვა ადგილებშია, ბოლო ჟამს გამოჩნდება სრულ ანტიქრისტეები. ანუ ბოლო ჟამს იქნება მასიური აგანა ანტიქრისტეს ძალა. არის ხო დაუშვათ, არიოზი, საბელიუსი, ნესტორი, არ რომელიმე სხვა გინდა ხატმებრძოლები, თავისათავად იყო შემოხავდა ყველა ბოროტება, რომელიც გამოდება ქრისტეს სამებას, მას ანტიქრისტე ეწოდება, მაგრამ საყოველთაო განდგომა და საყოველთაო აღზევება ბოროტებასა წერია იმ უჩხული დათავისუფლების შემდეგ, რომელიც გამოდის დედამიწაზე და ბჭედი ჯოჯოხეთისა, ანუ რომელიც გარშემოზღუდული იყო და დედამიწის მიღმისეულად წერია და აი წაიკითხეთ თქვენ მოსეს ციგნები ძველი ახსნისა, სადაც წერია ჯოჯო განიღო, როდესაც აღუდგებიან მისს განიღო მიცა და ამოვიდა ჯოჯოხეთან ცეცხლი და თათქა ისინი ან ჩავარდა მიცა და ჩავარდნენ ჯოჯოხეთამდე. ანუ ეს არეალი ცოდოთა გამოდედა მიცას, აი ამოდის, იმხელა დიდი საცური ამოდის დედამიწაზე, მაგრამ ეკლესია ეს იმხელა დიდია. მოციქულთა ქადაგებაზე დაუნობი, იმიტომ რომ ნახე რა ხდება, უფალ პეტრეს ეუნება და შენ ხარ კლდე და კლდესაც ზედა აღვაშები ჩემი ეკლესია, ანუ თქვენ ქადაგებაზე და მე აღვაშებ და თქვენს ქადაგებასაც ვერ მოერება, რომელიც მე თქვენ გულეში ჩავდები ეს და ამითი უფრო მეტად არ ცხენს უკვე ადამიანი, რომელშიდაც გამტკიცდება ღვთის სიყვარული, მას შეუძლია ყოველი ბოროტი ძალები შემოსროს და ის უძლებელია ქრისტეს წყალობით. ამიტომ არის რომ წერია, მე ვიხილე, აი ცეცხლით მოვარო ეშმაკი, რომელიც აი დაემხო თქვენ წინაშე, ვიხილე, აი ამას უფლის მთავარი გაანვარდა, ამას უფლის უკვე სოფლის მთავრობაზე წერია, რომ დაემხო, წაერთვა ძალაუფლება, გვაძლევ ძალაუფლებას, მიწიურ ხელისუფლებას და ყოველი მორიელზე, გრიანკელზე, დაზგუნო შენ ომი და ვეშაპი, ანუ მიწიურ და ყოველი წლიური ეს ბოროტების სულზე, ჩვენ მოგვეცეს ძალაუფლება, ვისი ქრისტეს წყალობით. საჩას წმინდათა ცხოვრებები ნახე, წმინდა მარინეს ცხოვრება ნახე და ყველა სხვა წმინდანები, რომელიც მოხედავთ, როდესაც საცურად მივიდა მარინესა და უკრა. ქრისტე მუთხრა, მიმიციაო, შენ თავის ნებით კი არ აკეთებს, წმინდანები თამდაბლი მითვა. მიმიცია, შენი უფლება მაგინ იმხელას გაბედაო, თამა შენ არ და შებოჭა და ფეხი დააწი და გასხრისა, ასე ვთქვა, ბოროტი. და საერთოდ შემოხალ ქრისტეს ხალხით. ამიტომ რომ ეკლესია მოციქულთა ქადაგებაზე დაყრდნობილი, ეს არის უძლეველი, რომელსაც ჭენი ჯოჯოხეთისა ვერ ერევა და ვერც მოერევა მას. ამიტომ არის ეს ძალები, რომელიც დღეს თავისი პრესი, თავისი სხვადასხვა სამწუხარო მარაფარისებების წინობის, რომელიც ებრძვიან დღეს მართალ სულებს, როგორცა ჩვენი პატრიარქი, როგორცა ჩვენი დიდი მეთაურები, რომელიც არის ეკლესიის სახეები, რომ იცოდ თქვენ პატრიარქი და მეთაური, მართალი მეთაური არის მოძრავი კიდობნები ჩამოხალ. მოძრავი ეკლესია, რომელშიდაც შეუძლია, ესე როგორც შვიდ საიდუმლოზე ამბობ ეკლესია, ასევე შვიდ საიდუმლოს აღსრულების ძალაუფლება ვთქვათ მიჩებული. მეთმა დააგნოსოთ, მეთმა გაგახაროთ, ჩემი მოკლე პროცესი რაც შევძელი ამ შესახებ ეს ვისაუბრეთ. კარგი, რამე შეკითხვები ხომ არ აქვთ? კარგი, მოგეწება რა ვთქვით.